ქუთაისის მელიტონ ბალანჩივაძის სახელობის ოპერის თეატრმა კომპოზიტორ მარიკა კვალიაშვილის სახელობის ქართული ხელოვნების ფესტივალს უმასპინძლა. პროექტის მიზანი ქართული სიმღერის პოპულარიზაცია ახალგაზრდა თაობაში. ფესტივალი 6 მაისს ბაღდადში დაიწყო და მთელ საქართველოს მოიცავს. დასკვნითი საღამო კი თბილისში შედგება, ღონისძიება ქუთაისში რუსთველი საზოგადოებასთან ერთად ქალაქის კულტურის სამსახურის მხარდაჭერით განხორციელდა. ჩვენთვის ძალიან რთულია ვისმინოთ სულუწყოური სიმღერა, რომელიც ქართულ სიმღერის ადგილს იკავებს. და ამდენად ჩვენ თბილისშიც ვატარებთ სასკოლო ფესტივალებს, სადაც ბავშვები პირველივე კლასიდან ეზიარებიან უფრო მეტად, ვიდრე იყო აქამდე და ვიწყებთ ყველაფერს ძალიან ეროვნული სულისკვეთებით და მე ვფიქრობ, რომ დღეს მეორე ფესტივალი გვაქვს, ასე მოვედებით მთელ საქართველოს და ასე ქართულად ამღერდება მთელი საქართველო. ამ დიდ ღონისძიებას საფუძველი ფაქტობრივად იმერეთში, კერძოდ ჯერ ბაღდადში ჩაეყარა და დღეს ტარდება ქუთაისში. ეს არ მოიცავს მარტო ქუთაისს, ეს არის ფაქტობრივად არა მარტო იმერეთის, მთელი დასავლეთ საქართველოს წარმომადგენლობა არის აქ. მონაწილეობას ღებულობენ სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფის წარმომადგენლები და ეს არის ფაქტობრივად ზეიმი ქართული სიმღერისა.